დღეს გიორგის უყიდე 50 ლარის პროდუქცია და ახლა ვნახოთ მოეწონება თუ არა. რაღაც კარგი სუნები მცემს და იმედი მაქვს რომ მომეწონება და თუ მომეწონება ქრისტი ხალხი გამოგვიწერს. ამიტომ ღმერთმა არ ქნას რომ არ მოგეწონოს. ხო, აუცილებლად გამოგვიწერეთ. დავიწყოთ. პირველი. ჩამოსაცმელი ლიმონათი. შენ რო გიყვარს? რა კარგად მიდიხარ, ქრისტი? რა თქმა უნდა, გიორგი. ეს კარგია, კარგია. მეორე, ქილის ლიმონათი, გიო. ქილის ღმერთო, ჩემო. გულით, სულით ავარჩიე. პირველად კარგი რაღაცეები იყიდი, აი პირველად. მესამე, გაუფილტრავი ლიმონათი. აა. აი გულში ზიხარ რა. ხო, ახლა გავაგრძელოთ, აი შენ რო გიყვარს, გიორგი. თევზი. აუ, ეს ის თევზია, აუ, თევზი. ამ თევზზე მე ვგიჟდები, ქრისტი. ყუილად რო არ დახარჯო ფული, ეგეც შეგძლებია, ხო? აი ეს არის ადეკვატური ფულის დახარჯვა. გავაგრძელეთ. მე არ ხარ დაუაზროთ ფულს. სუნი გამოუშვა, წამოვიდა შენ. მოვიდა. აი ეგრე. შემდეგი არის პური. შეხედე. შავი პური, ხალხო. როგორ თა როგორ უხდება? ყველი. შებოლილი. თა როგორი გიყვარს? ესეთი გამომშრალი. აი ესეთ. სხვათა შორის მაღაზიებში რო ყველი იყიდება, ის არ მომწონს ხოლმე შებოლილი. აი ეს ერთადერთი ყველი არ ვიცი. აი ესეთი მოწონს მარტო ხალხო. არ ვიცი ვინ აწარმოებს, მაგრამ ძალიან გემრიელია. შემდეგი გიორგი. აი ესეთი კალბასები პატარა. აი ეხლა უკვე იტყუები რაღაცას, იმიტომ რომ ეს ძეხვი მე კი არ მიყვარს, შენ გიყვარს. ვაიმე, მე მეგონა შენ გიყვარდა. მე მეგონა რომ გიორგის უყვარდა. აი ძაგ შენთვის ხო არ იყიდე ეს რამე? არა. შენთვის ხო არ იყიდე რამე? არა, რას ამბობ? ღმერთმა არ ქნას თითი დააკარო აქ რამეს. ეხლა ეს მეც და შენც გვიყვარს და ყველას უყვარს. დაიცა. ორი ცალი რატოა? ორი ცალი იმიტოა, რომ ერთი შენ, ერთი მე. ორი შენ რატო ქრისტი, შენც ხო ჩემია ყველაფერი და შენ რატო? ო მე ერთი ჭიქა არ მეკუთვნის. არა, ქრი რა გეკუთვნის ქრისტინე, ანუ თუ მე, ესე იგი მე და არა შენ. შენი ცოლი არ ვარ მე. მიყვარხარ, მაგრამ ესე ძალიანად ცარა რო დაგითმო ნუ. როგორ ბიჭო? არაფერი, ვიხუმრე. და საბოლოო, კალმარი. აი ძალიან უყვარს გიორგის კალმარი მე არ კალმარი მიყვარს. კომენტარებში დაწერეთ ვის გიყვარს კალმარი. აი შეაქეთ ქრისტი, შეაქეთ ნამდვილად და ეხლა იმსახურებ. ეს არის მამაკაცის საუკეთესო საყიდლები რა, მამაკაცისთვის. საუკეთესო. ეხლა თუ ქალბატონებსაც უყვართ, მაგათვისაც საუკეთესო იქნება. უფ, მე იცი შეიძლება რა.